რა საკეთებ? გაჩერდი. ეს რა არის? რა? მოიცა? ა! მეგონა მდუღარე იყო და თორმე ყინული ვიცივია. რა იყო გექებე გაგ? რა მართლა? აჰა. ალბათ ტომისგან გადამედო. და მოიცა, ეგ რა არის? გაუთხოვარი ქალიშვილის ბაღნარი. მაგარი გასაკრეჭი გაგ. რა სამბობ? საერთოდ არ მაქვს თმა? რა იყო რახანსავთარია მიუშვი? მაგარი ნაწრავები გამოვიდოდა. არა, ესე ლამბერსექსუალობა მოდაშია. ასე მგონია გენდელფი მიყურებს მაქედან. აქ ვერც ერთი კუტუ ვერ შევა!